გამარჯობათ, მე ვარ ირმა მასწავლებელი. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემაა ჩემი ოჯახი. დღეს ჩვენ გავიცნობთ ლალეს და არტურს, ვისაუბრებთ მათი ოჯახის შესახებ. ეს არის ლალე, ეს ლალეა, ეს არის არტური, ეს არტურია. ვინ არის ლალე? ლალე არის გოგო. როგორი გოგოა ლალე? ლალე არის პატარა გოგო. არტური ბიჭია თუ გოგო? არტური არის ბიჭი. როგორი ბიჭია არტური? არტური არის დიდი ბიჭი. ახლა გავიცნოთ ლალეს ოჯახი. ეს ლალეს ოჯახია. ლალეს ჰყავს ძმა და ჰყავს და. ლალეს ძმას ომარი ჰქვია. ლალეს დას ფატმა ჰქვია. ეს არის ლალეს დედა. ლალეს დედას რამილია ჰქვია. ეს არის ლალეს მამა. ლალეს მამას თემური ჰქვია. ლალეს ჰყავს ბებია და ბაბუა. ლალეს ბებიას ზეინაბი ჰქვია. ლალეს ბაბუას ალი ჰქვია. ზეინაბი და ალი თემურის მშობლები არიან. ლალე ალისა და ზეინაბის შვილიშვილია. მოდი კიდევ ერთხელ გავიცნოთ ლალეს ოჯახი. ვნახოთ რას ამბობს ლალე. მე ვარ ლალე. ეს ჩემი ოჯახია. მე მქვია ლალე. ჩემს ძმას ჰქვია ომარი. ერთად წავიკითხოთ ტექსტი. აი, ეს არის ლალეს ოჯახი. ის არის ლალეს ძმა, ომარი. ეს არის ლალეს და, მას ჰქვია ფატმა. ეს ლალეს დედაა, მას რამილია ჰქვია. ეს კი ლალეს მამა. ლალეს მამას თემური ჰქვია. ისინი ლალეს ბებია და ბაბუა არიან. ბებიას ზეინაბი ჰქვია, ბაბუას ალი. მოდით ახლა შევასრულოთ სავარჯიშოები. ვინ არის ომარი? ომარი არის ლალეს ძმა. რა ჰქვია ლალეს დას? ლალეს დას ჰქვია ფატმა. ვინ არის ლალეს დედა? ლალეს დედა არის რამილია. რა ჰქვია ლალეს მამას? ლალეს მამას ჰქვია თემური. ვინ არიან ზეინაბი და ალი? ზეინაბი და ალი ლალეს ბებია და ბაბუა არიან. დავაკვირდეთ ლალეს გენეალოგიურ ხეს. რას ხედავთ სურათზე? მის ოჯახის წევრებს. ბაბუას, ბებიას, მამას, დედას, ძმას და დას. მაგრამ თუ ყურადღებით დააკვირდებით, აღმოვაჩენთ, რომ ეს გენეალოგიური ხე არასწორად არის შედგენილი. მოდი გავასწოროთ შეცდომა. პირველ ხაზზე ჩვენ ვხედავთ ბაბუას და ბებიას. შემდეგ მამას და დედას. ბოლო ხაზზე კი ლალე, მისი ძმა და მისი და არიან. მოდით ახლა შევასრულოთ სავარჯიშოები. რა შეეშალა ფოტოგრაფს? დავაკვირდეთ სურათებს. ეს და არის? არა, ეს არ არის და. აი, ეს არის და. ეს ბებია? არა, ეს არ არის ბებია. ეს არის ბებია. ეს დედა? არა, ეს არ არის დედა, ეს ბებია. აი, ეს არის დედა. ეს მამა? არა, ეს არ არის მამა. ეს არის მამა. ეს ბაბუა? არა, ეს არ არის ბაბუა. ბაბუა არის ეს. ეს ძმა არის? არა, ეს არ არის ძმა. აი, ეს არის ძმა. დავაკვირდეთ სურათებს და გამოვიცნოთ დაფარული სურათების მიღმა
ვინ არიან? მე მგონი ადვილად გამოვიცნობთ. პირველ სურათზე დედაა. მეორე სურათზე ბაბუა. მესამე სურათზე მამა და მეოთხე სურათზე ბებია. დიახ. მოდით აღვადგინოთ ახლა სიტყვებიც. მე მგონი ადვილად გამოვიცნობთ. პირველი სიტყვა მამა. შემდეგ წერია ბებია. ეს დედა. ხოლო ბოლო სიტყვა ძმა. ვიპოვოთ დამალული სიტყვები. თუ კარგად დავაკვირდებით, ალბათ ადვილად ვიპოვით. დედა, ბებია და ძმა, ბაბუა, მამა. მოდით დავაკვირდეთ სურათებს და შევუსაბამოთ სიტყვები. დედა. რომელია დედა? ეს არის დედა. მამა და ბებია. ძმა, ბაბუა. თქვენ ხედავთ ლინკს და შეგიძლიათ დამოუკიდებლად ითამაშოთ და შეუსაბამოთ სურათები სიტყვებს. იმედი მაქვს, სწორად გაართმევთ თავს ამ დავალებას. ნახოთ და შევაერთოთ სათანადო ფორმა. მე ვარ. ის არის. მე მყავს. მას ჰყავს. მე მქვია. მას ჰქვია. ჩავსვათ სწორი ფორმები. მე მქვია ნანა. მე ვარ გოგო. მე ყავს ძმა. ის არის ბებია. მას ჰყავს და მას ჰქვია ალი. ახლა გავიცნოთ არტურის ოჯახი. ეს არტურის ოჯახია. ეს არტურია. არტურს ჰყავს ერთი ძმა და ორი და. არტურის ძმას შოთა ჰქვია. ეს არტურის და. მას კარინე ჰქვია. ეს არტურის და. მას ლეილა ჰქვია. ნარინე არტურის დედა. არტურის მამას ჰქვია ბაგრატი. არტურს ჰყავს ბებია და ბაბუა. არტურის ბებიას გაიანე ჰქვია. არტურის ბაბუას სერგო ჰქვია. ვინ არის არტურის მშობლები? არტურის მშობლები ნარინე და ბაგრატი არიან. ვინ არიან არტური და შოთა? არტური და შოთა ძმები არიან. ვინ არიან ლეილა და კარინე? ლეილა და კარინე დები არიან. რა ქვია კარინეს პატარა ძმას? კარინეს პატარა ძმას შოთა ქვია. რა ქვიათ არტურის მშობლებს? არტურის მშობლებს ნარინე და ბაგრატი ქვიათ. ვინ არის არტურის ბებია? არტურის ბებია გაიანეა. რა ქვია არტურის ბაბუას? არტურის ბაბუას სერგო ქვია. ვისი შვილია ლეილა? ლეილა მარინესა და ბაგრატის შვილია. ვისი შვილია ლეილა? ლეილა გაიანესა და სერგოს შვილია. დავაკვირდეთ სქემას. შვილი, შვილები. შვილი, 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 შვილები. მშობელი, მშობლები. და, დები. ძმა, ძმები. მოდი შევასრულოთ სავარჯიშოც. დავაკვირდეთ წინადადებებს და ჩავსვათ სწორი ფორმა. ნარინე და ბაგრატი არტურის მშობელი თუ მშობლები არიან.
დიახ, მშობლები არიან. ეს პატარა და მსუქანი ბიჭი არის არტურის ძმა. მას ჰქვია შოთა. არტური, შოთა, კარინე და ლეილა ნარინეს და ბაგრატის შვილები არიან. გაიანე არის არტურის ბებია. გაიანე და სერგო ნარინეს მშობლები არიან. არტური გაიანეს და სერგოს შვილიშვილია. დავაკვირდეთ სურათს და ვუპასუხოთ კითხვებს. ვინ არიან ლეილა და კარინე? ლეილა და კარინე დები არიან. რა ქვია არტურის მშობლებს? არტურის მშობლებს ქვიათ ნარინე და ბაგრატი. ვისი მშობლები არიან გაიანე და სერგო? გაიანე და სერგო ნარინეს მშობლები არიან. ვისი შვილიშვილია ლეილა? ლეილა სერგოსა და გაიანეს შვილიშვილია. ახლა ვიპოვოთ სწორი პასუხი. ვინ არიან არტური და შოთა? დავაკვირდეთ, ნახოთ პასუხიც. არტური და შოთა ძმები არიან. ვისი შვილია ნარინე? ის გაიანეს და სერგოს შვილია. რა ქვიათ არტურის მშობლებს? არტურის მშობლებს გაიანე და ბაგრატი ჰქვიათ. ვისი შვილიშვილია ლეილა? ლეილა სერგოს შვილიშვილია. თქვენ ხედავთ სურათს და წინადადებებს. დავაკვირდეთ და გამოვიცნოთ, ტყუილია თუ მართალი. ესენი არიან ბებია და ბაბუა. დიახ, ეს წინადადება მართალია. არტური არის გოგონა. არა, არტური არ არის გოგონა. არტური ბიჭია. ლალე არის გოგონა. დიახ, ეს წინადადება მართალია. კარმენი არის ლალეს მამა. რა თქმა უნდა, ეს წინადადება არასწორია. ბაგრატი არის არტურის მამა. დიახ, მართალია. ბაგრატი არტურის მამა. გაიანე არის ბებია. დიახ, ეს წინადადებაც მართალია. ალი არ არის ბაბუა. არასწორია. ალი ბაბუაა. მოცემული ფორმებიდან მყავს, გყავს, ჰყავს, გვყავს, გყავთ, ჰყავთ. ავარჩიოთ შესაბამისი და ჩავსვათ წინადადებაში. მე მყავს და შენ გყავს ძმა. ლეილას ჰყავს ბებია. ჩვენ გვყავს მშობლები. თქვენ გყავთ დები. ლალეს და არტურს ჰყავთ ოჯახი. ახლა კი მოცემული ორი ვარიანტიდან შევარჩიოთ სწორი ფორმა. შენ მყავს და თუ შენ ყავს და. რა თქმა უნდა, სწორი ფორმაა შენ გყავს და. მე მყავს დედა თუ მე ჰყავს დედა. ადვილად გამოიცნობთ, პირველი წინადადებაა სწორი. მე მყავს დედა. ჩვენ გვყავს ძმები თუ თქვენ გყავთ ძმები? რა თქმა უნდა, თქვენ გყავთ ძმები. მას გვყავს ბაბუა თუ მას ჰყავს ბაბუა? რა თქმა უნდა, მას ჰყავს ბაბუა. შევასრულოთ ასეთი სავარჯიშო. ჩავსვათ მოცემულ წინადადებაში სამი სავარაუდო ფორმიდან სწორი ფორმა. მე მყავს ერთი ძმა. ლალეს ჰყავს და. შენ გყავს და-ძმა. ალის და ზეინაბს ჰყავთ შვილიშვილები. თქვენ
მყავთ ბებია. მე და კარმენს გვყავს ბებია და ბაბუა. ჩავსვათ სწორი ფორმა წინადადებაში. ლალე თუ ლალეს. ლალეს ყავს ერთი ძმა და ერთი და. გიორგი თუ გიორგის. დიახ, გიორგის ძმა ყავს? არა, არ ყავს. მესამე წინადადებაში ავირჩიოთ სწორი ფორმა კარმენი თუ კარმენს. კარმენს ყავს ბებია არტური თუ არტურს. არტურს ყავს ორი და. სერგოს თუ სერგო. სერგოს ყავს ერთი შვილი და სამი შვილიშვილი. ბავშვებო, დღეს ჩვენ გავიცანით ლალეს და არტურის ოჯახი. ვისწავლეთ ოჯახის წევრები. დედა, მამა, ძმა და ბებია, ბაბუა, შვილი, შვილიშვილი, მშობელი. ვისწავლეთ მხოლობითი და მრავლობითი რიცხვები. და, დები, ძმა, ძმები, შვილი, შვილები. ნასწავლის მიხედვით შეგიძლიათ შეასრულოთ დავალება. დახატოთ თქვენი ოჯახის წევრები და დააწეროთ სახელები. ვისაც წერა შეუძლიათ, დაწერეთ ტექსტი ჩემი ოჯახი. გამოიყენეთ ფრაზები მე მქვია, მე ვარ, მე მყავს. ველოდებით თქვენს დავალებებს. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე.